დაცარუნდა შეეცადოს ან აზერბაიჯანის მთავრობა ან საქართველოს მთავრობა მოახდინოს ამ პირის დისკრედიტაცია და ილაპარაკოს იმაზე რომ ის ჟურნალისტი არ არის ან აქტივისტი არ არის, ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანი, მის უსაფრთხოების დაცვა და წამებისგან მისი დაცვა არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს მთავრობას უნდა მიეღო. გადაწყვეტილება არსებითად აზიანებს საქართველოში მიმდინარე დემოკრატიულ პროცესებს და ის წინააღმდეგობაში მოდის საერთაშორისო ხელშეკრულებებით ნაკისრი ვალდებულებებთან.